ვაგრძელებთ გადაცემას და მოდი სიმშვიდე, სიხარული და ბედნიერება უთხრათ იმ ადამიანებს, ვინც ეხლა შემოგვიერთდა. აუცილებლად ძალიან ლამაზ ქალბატონთან ერთად დავბრუნდით. ესე იგი, ძალიან საინტერესო თემა გვაქვს, როგორ მოქმედებს წელიწადის დროების ცვლა ჩვენს ენერგიაზე და რომელ სეზონზე დავგეგმოთ რადიკალური ცვლილებები ჩვენს ცხოვრებაში. სპეციალისტი ჩევები ჩვენს ეთერში, სპეციალისტისგან ჩინური მეტაფიზიკის სპეციალისტი ქალბატონი ირინე აღაპიშვილი. ძალიან მოგესალმებით და იმდენი კითხვა გამიჩნდა უცებ თქვენთან. აი რაღაცა მომენტში. ხოთეშერ ძალიან მიყვარს ქალბატონი ირინე, ჩვენს მაყურებელს სტუმრობს ხოლმე და ძალიან კარგი ჩევები ვაძლევს. მე ძალიან შემიყვარდება, ხოთეშერს პირველად ვართ. კი, ჩვენ პირველად ვართ ეთერში, კი ბატონო. შევხვდით და აი პირდაპირ მაინტერესებს, აი საკუთარ თავზე გეტყვით, რამოდენიმე დღეა, ალბათ 3-4 დღეა საოცრად დამიმდაბლდა ენერგეტიკა, არ ვიცი ჩემი ენერგეტიკა, აი საერთოდ არანაირი უნარი, აი ცოტა რომ იფიქრებ, რომ რამე ხო არ მჭირს და უკვე ჩაწერილი ვარ ანალიზებზე. სანამ ჩაეწერები რაღაცები მოусმინა. აი ეხლა ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. მე მგონი გადავეწერები, ხო, საბოლოოდ. ამოვეწერები. კი, ამოეწერებით ნამდვილად დილამშვიდობისა. პირველ რიგში ეს მუხტი მინდა გაგიზიაროთ, რომ ყველაფერი კარგად არის და ჩვენს ხელში არის მაინც ძალიან ბევრი რამ. ასე რომ დამასწარით მინდა გითხრათ, დღევანდელი ეთერის თემა დამასწარით კითხვა. და ეხლა მაინც დავსვა მე ამ კითხვას, იმიტომ რომ ეს არის თავი და მე გავაგრძელებ. მართალი ბრძანდებით თქვენ ცვლილებები გარდაუვალია, ეგ ვიცით ყველამ და განსაკუთრებით უკვე 2026-ზე ვიწყებთ ნელ-ნელა საუბარს. იმიტომ რომ იცვლება ენერგიები, მაგრამ ეს ენერგიები იცვლება არა ერთ დღეს, არა ერთ მომენტში, არამედ არის რამოდენიმე ტალღა. და ეს გარდაუვალი ცვლილებების ტალღები მინდა დღეს აღვნიშნო იმისთვის, რომ ზუსტად მზად ვიყოთ, აი ისეთი რაღაცეებისთვის, რაზეც უკვე მაკამ ბრძანა. და აი ის რო ვთქვით თავში, რომ დამასწარით კითხვა, ვფიქრობდი, რომ როგორ დავიწყოთ დღევანდელი ეთერი, რომ ის ცოტა ინტერაქტიული იყოს და თან მინდა რომ ჯერ პასუხი გავცეთ ამ კითხვაზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ პასუხი. მნიშვნელოვანი არის. კითხვა შემდეგი იყო ჩემი, როგორ გაატარეთ 7 და 8 რიცხვი? დღეს 9 ხო არის, ხო არ მეშლება ნამდვილად. აი ეგ მაინტერესებს და მაყურებელსაც მინდა ვკითხო, როგორ გაატარეთ 7 და 8 რიცხვი? ნუ გუშინ და გუშინ წინ, ძალიან შორს არ არის და ძალიან მარტივია. ახლა გავიხსენოთ რა იყო. რატომ? მაინც ცოტა გავშიფრავ, ასე ვთქვა, იმიტომ რომ დიდი პროექცია არის იმ მოვლენებისა, რაც გველოდება 2026-ში. ახლა ორი სიტყვით აქედან მოვისმინე, ახლა თქვენც მითხარით რა ხდებოდა. ისეთი რაც დაიმახსოვრეთ. კი, კარგი იყო, იმიტომ რომ 7 რიცხვიც და 8 რიცხვიც დაიწყო იმითი, რომ ვიყავი ამ სტუდიაში და რაღაცა ჩემს ძვირფას მაყურებელს ვეფერებოდი და ვესალმებოდი. მე 8-ში ჩემი ბიჭის დაბადების დღე იყო და გახდა 20 წლის. არაჩვეულებრივი სიურპრიზი გამიკეთა ჩვენმა მაყურებელმა, თამო მოშიაშვილმა, რომელსაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი აქედან საოცარი ლაბრადორის ლეკვი მაჩუქა. აი, საოცარი, თუ გაგიჟებული ვარ, ისეთი სასწაულია. რაღაცა კარგი ცვლილებები მოხდა, ძალიან ბედნიერი. იცი რა, ცვლილებები ჩემთანაც მოხდა, მაკო. ენერგეტიკულად რაც შეეხება, ცოტა ისე ძილიანობას, აი გუშინაც რაღაცა ცოტა ისე უძილოთ, თორე ისე ძალიან კარგი. ხო და ამაშია საქმე. აი ეს მაკვირვებს ყველაზე ძალიან, რომ ის რო ხა სახში და არაფერი არ მოხდა, არა, ეხა უბრალოდ თქვენი კითხვის მე ვფიქრობ, რომ ძალიანაც კარგი რაღაცები, ძალიან აქტიური ვიყავით, ცხოვრებით, მაგრამ ჩემი დამოკიდებულება იყო გაჩერებული. აი, უემოციო, რო ვერ აღიქვავ სიხარულს, ისე როგორც მე აღიქვავ ხოლმე. აი ეს მომენტები, თორე მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის. არა, მე ძალიან ემოციურად ვიყავი. ხო, აი მე არა. მე არა. აი, საინტერესო, ნუ მე სასწორი ვარ, ანუ ჩემი ენერგეტიკა იყო აბსოლუტური ქალბატონო ირინე. ისეთი კითხვა დაგვისი, რომ ჩვენ ვეღარ ჩუმდები. კარგია, მოსმენა მჭირდებოდა აუცილებლად. აი, ჩემი ენერგეტიკა, აი. აუცილებლად მინდოდა ასევე მაყურებელმაც რომ გაიხსენოს და საღამოს შეიძლება აი მარტო რომ რჩებით დეტალურად გავიხსენოთ ეს დღეები და რატომ. მე
მგონი დადგა ის დრო რომ მნიშვნელოვანია და გავიხსენოთ ძალიან მნიშვნელოვანია. ეს იყო პირველი ტალღა 2026 წლის ცვლილების პირველი ტალღა იყო ენერგეტიკულ ტალღაზე მაქვს საუბარი რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ენერგეტიკას მოაქვს რა თქმა უნდა მოვლენები როგორც ჩვენს ცხოვრებაში, ასევე ნუ დიდ ასპარეზზე თუ ვისაუბრებთ, პოლიტიკურათაც შეიძლება და გეოგრაფი ნებისმიერი მიმართულებით შეიძლება განვიხილოთ და გავაანალიზოთ არა მარტო ერთი ადამიანის ცხოვრება, არამედ ქვეყანა და მთელი მსოფლიო, იმიტომ რომ ტენდენციები უკვე ასე ვთქვათ ეს დაისახა. რაღაც ნიშანი არის 2026 გეტყვით რისი ნიშანია? პირველი ნიშანი ეს იყო, რომ 8-ში შეიცვალა თვითონ თვის მაჩვენებელი, თვის ენერგეტიკა და დაიწყო ცეცხლის ძაღლის თვე ოქტომბერი, ანუ ჩინურ მეტაფიზიკაში აღმოსავლური ჰოროსკოპით ასე ვთქვათ, აი ეს ოქტომბერი არის ყოველთვის ძაღლი ეს არის შესანიშნავი აი სიმბოლო პირველ რიგში იმისი სიმბოლო არის კონკრეტულად თქვენს ცხოვრებაში რომ ერთგული ვიღაცა მეგობარი თუ ნუ ძალა ერთგული ძალა გეყოლება თქვენ მთელი 2026 წლის განმავლობაში და თუ რაღაცა თქვენ გქონდა ჩაფიქრებული გამაჟრიალა კიდევაც ძალიან თამამად მიუდექით და თუ ელოდებოდით რაღაცა მომენტს რომ აი გაკლდათ ენერგია გაკლდათ ძალა და ფიქრობდით რომ ვაი ვერ მოვერევი არ მეყო აი რაღაცა ესეთი რესურსის თვალსაზრისით დადგა ის დრო რომ 2026-ში ან უკვე არის თქვენს ირგვლივ თქვენს გარშემო ან გვერდით ისეთი ადამიანი და ისეთი ძალა რომელიც დაგეხმარებათ ან გამოჩნდება აუცილებლად ეს კონკრეტული თქვენ ეხლა მე თქვენს პასუხს მინდა კითხვას პასუხი გავცე აუცილებლად და თან ცოტა გავხსნა სპექტრი რატომ ძაღლის თვე ყოველთვის ოქტომბერი არის ძაღლის თვე მაგრამ რატომ ახლა ვლინკავთ მაგას კი განსაკუთრებულად ვშიფრავთ და ვაქცევთ ყურადღებას 2026-ის ფონზე 2026 არის ცეცხლის ცხენის წელი თვითონ ისა რა ქვია მას ცხენი არის ცეცხლის ნიშანი ორი ცეცხლი ანუ ჩვენ ვამბობთ რომ მიწაზეც და ზეციურშიც მოვიდა ცეცხლის ელემენტი და ცეცხლის პირველი მახასიათებელი არის ემოციური ფონი უკონტროლო ემოციური ფონი კი აქტივობა და პოზიტიური რაღაცა მიდგომა და ჩვენი აქტივობები მაგრამ 2026-ში ეს იქნება აგრესიულად გააფერადებული, მოდით ესე ვთქვათ. ანუ პირველ რიგში ის რომ აგრესია წამოვა, კიდევ წამოვა პირველ ფლანგზე ასე ვთქვათ, ამისთვის მზად უნდა ვიყოთ. ადამიანი ნებისმიერი, ანუ ეგ ცოტა პრეზიდენტი იქნება, წამყვანი ვიღაცა ფიგურა იქნება, თუ აი ყოველდღიურ ურთიერთობაში ის ადამიანი რომელიც ხდება, ყველა ხდება პირდაპირი. თან ისეთი უკონტროლო პირდაპირი, რომ შეიძლება ძალიან გვაწყინოს კიდევაც ან უსამართლობას შევეხოთ კი არა და შევეჯახოთ არ მინდოდა ამისი სიტყვის გამოყენება მაგრამ მაინც და რატომ ოქტომბერი იმიტომ რომ თვითონ ძაღლი არის ამ ცეცხლის ნიშნის საცავი ანუ ყველგან არის ძალიან დიდი ცეცხლი და უკონტროლო და აქ უკვე ზუსტად ის ინდივიდუალური მონაცემები ირთვება აი თქვენ რო ბძანეთ რომ კარგად ვიყავი არა მარტო მოვლენების კუთხით არამედ ენერგეტიკა გრძნობდი კარგად თავს მოვლენები კარგი იყო, მაგრამ ენერგეტიკა დაბალი. აი, ეგ არის უკვე მეორე მაჩვენებელი, რომ თვითონ ინდივიდუალური ადამიანის დაბადების რუკიდან გამომდინარე, აი, ამისი შეხამება, ასე ვთქვათ, უნდა გავაკეთოთ და გავაანალიზოთ სიღრმესიულად, რომ გავცეთ პასუხი, რატომ ასე თუ ისე. ზედაპირულად მე შემიძლია ვთქვა, რომ მიწა და ცეცხლი თქვენი რუკისთვის ძალიან კარგია და რესურსად და თვითონ როგორც წამყვანი ელემენტად შეიძლება განიხილოს და თქვენს შემთხვევაში პირიქით. ამიტომ ცოტა ეს ენერგეტიკული ძალა წავიდა იმაზე, რომ თქვენ ფიზიკურად ვერა, მაგრამ მოვლენები კარგი იყო. კი, ნამდვილად. აი, პირველი ტალღა არის ნამდვილად ეს 8-ში იყო და უკვე დადგა ეს. არა, თან რა არის ის ალბათონო ირინა, ძალიან ბევრი ადამიანი, ნუ ხა ბევრი რა ვისაც ვესაუბრე, ყველა მეუბნებოდა იცი მეც ესე ვარ, თუმცა მაგ დროს ხა ნაკლებად გაწყნარებს ისიც რო ესეა და შეიძლება ადამიანი უბრალოდ რაღაც დილობის გამო ამბობს, რომ იცი რა მეც ესე ვარ, იმიტომ რომ შენ დაგაწყნაროს, მაგრამ შენ რეალურად არ გაწყნარებს მაინც იმიტომ რომ შენი გჭირს და რაღაცა გაოცებული ხარ რატო ხდება ეს რა ჭირს ვარსკვლავების და იმის აი ცოტა რომ თავბრო აი ცოტა რაღაცა ისე რა ასეთ მომენტებში ერთი რეცეპტია რომ დარჩეთ მარტო მედიტაცია
მედიტაცია ნებისმიერი ტიპი შეიძლება, იმიტომ რომ მაგალითად სამზარეულოში ფუსფუსით მედიტაციაა ერთგვარი, ანუ ხობიდან გამომდინარე, თუ შეგვიძლია სრულად ეს ალფა მდგომარეობამდე მივიდეთ, ანუ ესეთი არც იქით რომ არც ვაკეთ ვართ რო ვამბობთ, ძალიან კარგია, ან მანტრები წავი, მოკლედ ჩვენი რაღაცა ხო ვიცით წამალი ასე ვთქვათ და მაგ დროს ეგ არის პირველი რაც ასე ვთქვათ შეიძლება გამოგვიყვანოს იმ მდგომარეობიდან. და რა თქმა უნდა, კარგზე ფიქრი, აი იმ კარგის დაჭერა, დაფიქსირება, ჩამოწერა, მე ძალიან მიყვარს ეგ ტექნიკა, იმიტომ რომ დალინკულია პირდაპირ, დაკავშირებულია პირდაპირ, რომ ვწერთ ეს უკვე მიდის აქ ვამუშავებთ, ბრუნდება და აუცილებლად და ჩემი მიდგომა კი იცით რომ მაგას სულ ვამბობ, რომ ის 1% ჩემთვის ძალიან გადამწყვეტია, რას იფიქრებ, მიზნად, რას აისახავ და რას გააკეთებ იმისთვის რომ მიაღწიო. ეს პირველი ტალღა იყო და თქვენ მითხარი დრო რა დაგვრჩა რომ ვისაუბროთ ისე 5 წუთი, მაშინ უცებ ვიტყვი. შემდეგი ტალღა არის 21 დეკემბერი და ეს არის ზამთრის მზებუდობის დღე, როცა უკვე იცვლება ინი და იანის ენერგია. შევდივართ იანის ენერგიაში და ცოტა უფრო პოზიტივში გადავდივართ, იმიტომ რომ იქ დღე უკვე თუნდაც 1 წამით, არ ვიცი ზუსტად რამდენით, მაგრამ იზრდება ღამე პირიქით უფრო მოკლეა და შესაბამისად ის დადებითი და პოზიტიური ენერგეტიკაც ნელ-ნელა დგავს თავის პირველ ნაბიჯებს. მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი და ყოველ წელს არის ერთი და იგივე. ირინა როდის დგება ახალი წელი და არის ერთი ამბავი სოციალურ ქსელებში, ვიღაცა ამბობს არა თებერვალში, არა იანვარში და ასე შემდეგ. ახალი წელი ჩინური მეტაფიზიკის გადმოსახედიდან ჩვენ გვჭირდება აუცილებლად მზის კალენდარი. აი ეს კალენდარი გვაძლევს ჩვენ იმის საშუალებას, რომ გავთვალოთ, მათემატიკურად და გეოგრაფიულად გავთვალოთ, როდის დგება ის დღე და მომენტი, როცა ეს ენერგია იცვლება და ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ გავისტუმრეთ ეს ჩვენი გვერდი და როდის არის ეს დღე? 4 თებერვალს 04:04 პეკინის დროით. მე დავწერ კიდე სტატიას ავტვირთავ საიტზე fenshui.org, აუცილებლად გაიშიფრება და დაიდება და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ტალღა, როცა ჩვენ შევძლევთ იმის თვალს, რომ დადგა ახალი წელი და შეიცვალა ენერგიები. ანუ 31 დეკემბერს აი ეს რაღაცა რიტუალები, აი ეს ამბები 31 დეკემბერს აქვს წმინდა სიმბოლური დატვირთვა ენერგეტიკული ცვლილებების თვალსაზრისით. და ძალიან კარგია, მე მივესალმები. კარგია, იმიტომ ეს ენერგეტიკას მოდის ეს ამხელა განწყობა, სუფრა, ერთმანეთთან კავშირი, მე ძალიან მიყვარს საჩუქრების მომზადების პერიოდი და საჩუქრების გაკეთება და ჩუქება. ეს პროცესი მე ძალიან ბედნიერი ვარ, თან ვუკვირდები, არ დაიჯერებ და მთელი წლის განმავლობაში ვიწერ, ვინიშნავ, აი იმ მომენტში რა თქვა იმ ადამიანმა, რომ დავამუშაო კარგად და მომზადებული, კარგად შინაარსობრივად დატვირთული საჩუქარი გაუკეთო და აი რო ანათებს ის ადამიანი, მეც აი ძალიან ხები მესწრება და ძალიან მაგარია. ხო ამბობ ჩინელები ამბობენ სხვათა შორის, რომ პირველი ის არის რომ გაუკეთო საჩუქარი, ხელოვნება, ასე ვთქვათ, ესე ამბობენ, მაგრამ მეორე რომ მიიღო და აი ზუსტად გასცე ეს ენერგია და ეს ერთმანეთთან ენერგიის გაცვლა ხო ძალიან მაგარია. გამაჟრიალა კიდევაც და კიდევ ერთ ტალღას შევეხები თუ გვაქვს დრო, რა თქმა უნდა, ისი ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზე მიდის კამათი ყოველ წელს, რომ იანვარში, თებერვალში თუ რა, მაგრამ წელს აი ეს იანვარში რაზეც არის კამათი და ახალი წელი დგებაო, ისიც გადავიდა, იმიტომ რომ ეს ცვლადია, არ არის ფიქსირებული არასოდეს მზეზე და მასზე არის დამოკიდებული ვარსკვლავებზე და წელს 17 თებერვალს ბოლო ტალღა იქნება მნიშვნელოვანი და ეს ის მომენტია, როცა ჩვენ სტუდიაშიც ბევრჯერ გაგვიკეთებია, ხვდებით სიმდიდრის ღმერთს. აი ჩვენი ფულის რიტუალები, კი, შარშან წინაც და იმედი მაქვს, რომ წელს ყველაფერი კარგად არის. მოვალ მე ჩემი ის 18, 28, 29 პორტუხალით და პროდიუსერს მინდა ვთხოვო, რომ მე დავევთხოვო. იმიტომ რომ ძალიან კარგად წამოვიდა ეს ყველაფერი შარშან. ესე იგი მე მინდა გითხრათ, რომ არ ვიცი ჩვენი ძვირფასი მაყურებელი რამდენად ჩემს მდგომარეობაში იყო, მე პირადად ძალიან მადლობელი ვარ ჩვენი პროდიუსერებისაც პირველ რიგში, რომ დღეს აი სულზე მომისროთ თქვენმა სტუმრობამ, მე პირადად ხო, იმიტომ რომ რაღაცას რო არ ყვევ, რა ხდება, ხო, რა ხდება და არაფერი ისეთი არ ხდება, რომ
გეტყვიან რომ რაღაცა მართლაც არსებობს ხო ესეთი თქვენი ვთქვათ ის პროფესია ხო რაც არის და ამიტომ რომ რაღაცები ხდება და ვერ ხვდები რა გჭირს და მე რაღაცა უამრავ რაღაცა სისულელეზე და ცუძე ფიქრობ და ეხლა მოკეთ ყველაფერი გაიფიქრა და ძალიანაც ენერგიული ვარ და ძალიანაც კარგი შეჯამება რომ გავაკეთოთ დავაკვირდეთ რომ რას ვაკეთებდით რა ემოცია გქონდა 7-ში და 7-ში 8-ში ოქტომბერზე გვაქვს საუბარი ანუ გუშინ და გუშინ წინ მომდევნო 21 დეკემბერი შემდეგი ამ თარიღისთვის მზად უნდა ვიყოთ 4 თებერვალი როცა დგება ახალი წელი და ნუ მანამდე კიდე ვისაუბრებთ იმედი მაქვს აუცილებლად კი ბატონო და 17 თებერვალი აი დღეები იქნება თქვათ მნიშვნელოვანი 26 წელს ჩვენი ეს არის მანიფესტაცია, პროექცია, რაც გინდა დაარქვით, ზუსტად იმისი ლაკმუსი თუ როგორ გაივლის 26 ჩვენს ცხოვრებაში და ჯამურათაც შეგვიძლია შემდგომ შევაფასოთ. ძალიან კარგი და მიცით რა, მე კიდე მინდა ვთქვა და ირინეც დამეთანხმა ამაში, რომ ჩვენ მივცეთ ჩვენს ფსიქიკას, ჩვენს ტვინს ბრძანება, რომ ყველაფერი უნდა იყოს კარგად. უნდა გავაკეთოთ ის საქმე, რაც გვაქვს ჩაფიქრებული ჩვენი მიზანი და აუცილებლად. საქმე უნდა ვაკეთოთ. ვემზადებით, აი ამ ყველაფრისთვის ჩვენი ტვინი, ფსიქიკა, მოძრაობა და მოძრაობა ჩემოთერგო. ის აუცილებლად გამოდის. რაცა ჩემმა შვილებმა იციან ხოლმე თქმა რაღაცას რომ ვიტყვი რომ აი ეს მინდა გავაკეთო. ნუ შენ თუ თქვი მინდა გავაკეთო, გააკეთებ, იცი? იმდენად ვაძლევ ბრძანებას, ჩემს ხელს, ჩემს ტვინს, რომ ეს უნდა გამოვიდეს, აუცილებლად გამოდის. ისე ჩემო ძვირფასო მეც აუცილებლად რაღაცას ვიტყვი, ყველაფერი კარგად იქნებაზე, ეგეთი ჩემი აზრით აუცილებლად უნდა მივაყოლოთ ხო მაკომ როგორც თქვა რომ შრომა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არაფერი არ იქნება კარგად ეს არის ყველაზე სულელური ფრაზა რომელიც კი ადამიანი ამბობს ხოლმე როცა მხოლოდ ამას ამბობს და არ გულისხმობს და აუცილებლად ჩვენ აი ეს მნიშვნელოვანია სიტყვები რომ სწორად და მიზნობრივად მივმართოთ რომ თუ არ იშრომებ თუ შენ საქმეს არ გააკეთებ თუ სისხლს ოფს წრემს არ ჩადებ ყველაფერში ყველაფერი სიყვარულსაც არ იქნება, რა თქმა უნდა. თუმცა მე მინდა აქ დავამატო, რომ ჩინურ მეტაფიზიკაში, ანუ ჩინური მეტაფიზიკა აი ეს მიმართულება გვაძლევს იმის საშუალებას, რომ უფრო მსუბუქად გავიარო ის გზა, რომელიც ისედაც გასავლელია და ამის ინსტრუმენტები ჩვენ გვაქვს. ეგრეთ წოდებული აქტივაცია ჩვენი ენერგიის, ჩვენი мотиваციის, აი მარტივად მოსაზიდი კარგი რაღაცეები, რომ მარტივად გავაკეთოთ და მარტივად და მსუბუქად მოვიზიდოთ წარმატება და მე ერთი სიტყვა მინდა სულ თქვა ბოლოს, რომ გეთანხმებით აბსოლუტურად. აქაც ფიქრიც, ქმედებაც, მაგრამ აი პატარა ნიშანი და ერთი კოდური სიტყვა მინდა ვთქვა მაყურებლებისთვისაც აუცილებლად, რომ არ დანებდეთ ხალხმა. აი აკეთებ არ გამოგდის, არ დანებდეთ. აი ჩამოყარო ეს როგორ თქვა, აი რავი, ენერგია, რავი, რა, ყველაფერი. არ დანებდეთ და ყველაფერი გამოგივა. მადლობა, ჩემო ძვირფასო ირინე, დიდი მადლობა. უფ, რაღაცა ძალიან კარგი იყო. ძალიან კარგი იყო. ძალიან დიდი მადლობა. ახლა უკვე 2-3-ვეს გვაჟრიალებს, მე მგონი აი ნამდვილად უკვე ძალიან კარგად ვარ და დიდი მადლობა.